გამარჯობა, მე თორნიკე ვარ და მინდა ვისაუბროთ ციფრულ მარკეტინგზე. თუმცა სანამ ციფრულ მარკეტინგზე საუბარს დავიწყებთ, მოდი ჯერ ვისაუბროთ იმაზე თუ რა არის ზოგადად მარკეტინგი და რა როლი აქვს მას ჩვენს ცხოვრებაში. ალბათ ხშირად მოგისმენიათ ფრაზა, როგორიც არის მარკეტინგი ძმაო აუცილებელი ან მარკეტინგი რომ არა, თუმცა რატომ არის აუცილებელი ან რატომ არ შეგვიძლია მის გარეშე ნორმალური ცხოვრება ან ბიზნეს საქმიანობა? და აქ შემოდის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა, როგორიც არის მე მარკეტინგი არ მჭირდება. ისედაც ბევრს ვხედი, ხო? რომ დავუკვირდეთ, ყველა ეს ფრაზა ძალიან აუცილებელი, საჭირო თუ არა საჭირო, არის ზოგადი. და გამოხატავს ერთი კონკრეტული ადამიანის ან ადამიანთა ჯგუფის წარმოდგენას ძალიან ზედა აუცილებელზე. პირობითად, ჩემთვის ძალიან ბევრი შეიძლება არის 1000, თქვენთვის შეიძლება არის მილიონი და ვიღაცისათვის მილიარდი. როგორც წესი, სიტყვათა მსგავსი თანწყობა ეფუძნება გარკვეულ შედარებას. პირობითად, თუ ჩვენ ვყიდით სამი სახეობის ხურჯინს და აქედან ერთი ხურჯინი დანარჩენ ორთან შედარებით ორჯერ ან მეტჯერ უფრო მეტი იყიდება, შესაძლოა ვთქვათ, რომ ძალიან კარგად იყიდება. თუმცა ბაზარზე არსებობს კიდევ 1000-ობით სხვა ხურჯინი, რომელიც შესაძლოა ჩვენს ეგრეთ წოდებულ ძალიან კარგად გაყიდვად ხურჯინზე 10-ჯერ უფრო მეტი იყიდებოდეს. სწორედ აქ იწყება ფიქრი მარკეტინგზე. თუ ჩვენ ვიცით, რომ ხურჯინს, რომელიც ყველაზე უკეთ იყიდება, ზუსტად იგივე მარკეტინგს უკეთებთ, როგორც დანარჩენ ხურჯინებს, ან პირიქით საერთოდ არც ერთს არ უკეთებთ მარკეტინგს, მაშინ ალბათ საქმე გვაქვს გემოვნებასთან. ხალხს ეს ხურჯინი უფრო მეტად მოსწონს და ჩვენ არ ვახდენთ გავლენას მათ არჩევანზე. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, არ ვასტიმულირებთ, არ ვზემოქმედებთ მათზე. არა და შეგვიძლია. ამავდროულად, თუ ჩვენ ვიცით, რომ სხვა კომპანიები, რომლებიც იგივე ტიპის ხურჯინებს 10ჯერ და უფრო მეტჯერ უფრო მეტს ყიდიან, ამ შემთხვევაში გემოვნება უკვე უკანა ფონზე ინაცვლებს და ნებისმიერი ტიპის თავის მართლება, როგორიც არის ბრენდი, ცნობადობა და ასე შემდეგ, არის სწორედ მარკეტინგის დამსახურება. მაგრამ რომელი მარკეტინგის? იმ მარკეტინგის ხომ არა რეკლამა რომ გონია. კი? და არა. იმიტომ რომ რეკლამა მართლაც არის მარკეტინგის შემადგენელი ნაწილი, თუმცა ძალიან მცირე ნაწილი. არა, იმიტომ რომ რეკლამა მარკეტინგი არ არის. მხოლოდ რეკლამა არ არის მარკეტინგი. ის არის ერთიანი ორგანიზმის შემადგენელი ნაწილი. შედარებისთვის ავიღოთ 4 ბორბალი. შეგვიძლია თუ არა რომ 4 ბორბალი ისე მოვმართოთ, რომ გადავადგილდეთ. რა თქმა უნდა შეგვიძლია. მაგრამ თუ არ გვექნება საჭე, ვერ განუსაზღვრავთ მოძრაობის ტრაექტორიას. ან თუ არ გვექნება მუხრუჭი, შესაძლოა საერთოდ სადმე გადავიჭახოთ, ხო? ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია ზედაპირის შესწავლა. თუ სად უნდა ვატაროთ ჩვენი 4 ბორბალა? ხრიშზე, ასფალტზე, მდინარეზე. თან გამისიარული თუ მოგვინდა, ფარები ხომ გვინდა. ბოლოს და ბოლოს, რამდენი ხანი შევძლებთ ფეხზე მდგომარე სიარულს? საბრძოლზე ხომ უნდა ჩამოვშდეთ. და გვერდით არ მინდა ვინმე. ასე რომ, დიახ, რეკლამით სიარულს შევძლებთ, მაგრამ წინ თუ უკანან რამდენი ხანი ერთ საიდუმლოს გაგიმხელთ. სინამდვილეში თავის ბაბუა. არსებობს. და თუ მთელი წელი კარგად მოიქცევით, მომხმარებლებს დაუჯერებთ და ცხოვრებისგან გაკვეთილებს ისწავლით, საჩუქარსაც მიიღებთ. თქვენს წინაშეა ცხოვრების პირველი გაკვეთილი, რომელსაც გადამეორების გარეშე ვერავინ ვსწავლობთ. იყო და არა იყო რა. იყო ერთი მეწარმე, რომელსაც სურდა შეეცვალა სამყარო. და პირველი რაც შეცვალა იყო რა. საკუთარი თავი. ხომ გითხარით პირველი გაკვეთილით ვერავინ ვსწავლობთ მეთქი. პირველი რაც შეცვალა იყო თავისი სურვილი. შეეცვალა სამყარო. ამიტომ თუ ილონ მასკი არ გვისმენს, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სამყაროში, სადაც გაცილებით უფრო მარტივია შეცვალო სხვა ვიდრე საკუთარი თავი. სადაც გაცილებით უფრო მარტივია ეძებო იდეალური მომხმარებელი, ვიდრე შექმნა იდეალური სერვისი. და სადაც გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ეძებო იდეალური თანამშრომელი, ვიდრე შექმნა იდეალური პირობები მუშაობისთვის. ბოლოს და ბოლოს, თავი ხომ შეცვლა, თანამშრომლობა აქ რა შეცვლა. ჩვენ მარკეტოლოგები ამას დროის პირამიდას ვეძახით. ხაგაი, მარტო მე ვეძახი. პირამიდას აქვს 3 დრო: წარსული, აწმყო და მომავალი. ხოლო მოქმედება პირამიდაში ხდება განუსაზღვრავად. მაგალითისთვის ავიღოთ გარე რეკლამა. ვიღაცისათვის ის უკვე მოძველდა, ვიღაცისათვის
ერთიანი მარკეტინგული გეგმის ნაწილია, ხოლო ვიღაცისთვის კიდევ პირიქით მომავალი განვითარება, რადგან ამჯობინებთ, რომ ჯერ ინტერნეტ რეკლამით დაიწყოს. რატომ? იმიტომ, რომ გაცილებით უფრო მარტივი და იაფია. იაფი ტრადიციულ არხებთან შედარებით. არა მხოლოდ თანხმობრივი, არამედ ანალიზის თვალსაზრისითაც. არც სატელევიზიო რეკლამა და არც ბანერი ჯერჯერობით არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ზუსტად განსაზღვროთ, ვინ ყურა, რამდენი დაინტერესდა და რამდენი გადაიზარდა აქედან გაყიდვებში. ისე როგორც ამის საშუალებას იძლევა ინტერნეტი. თუმცა ეს დროის პირამიდაა და შესაბამისად არ გაგიკვირდეთ თუ ძალიან მალე ვიხილავთ ბანერებს, რომლებიც გესაუბრებიან, გისმენენ და ჩაიზეც გეპატეშებიან. ინტერნეტ რეკლამა და ციფრული მარკეტინგი გეხმარებათ ზუსტად განსაზღვროთ ერთი დახარჯული ლარით რამდენ ლარს იღებთ. დაუბრუნდეთ ჩვენს პირამიდას. მნიშვნელოვანია, რომ მოქმედება ხდებოდეს განუსაზღვრელად დროსა და სივრცეში. ყველაზე კარგი ფილმები რომელია, რომელიც უძლებს დროს, ხომერთალია. ხომ გითქვამთ ძველ გადაღებულ ფილმზე, რომ სწორედ ჩვენს დროსია გადაღებული. და ამას ამბობენ ადამიანები 60-იან, 80-იან, 2000-იან თუ 20-იან წლებში. რატომ? იმიტომ რომ მუდამ აქტუალურია. ხშირად რეჟისორები და მარკეტოლოგები სპეციალურ ხრიკებსაც კი მიმართავენ იმისათვის, რომ თქვენ ვერ მიხვდეთ თუ რა დროში ხდება მოქმედება, იმისათვის, რომ მუდამ იყოს აქტუალური. მეც ხომ სწორედ ასე მაცვია, რომ ვერ მიხვდეთ გარეთ ახლა სამხარია თუ საფხული. ძაცხლა. განსაზღვრება, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს იმას, რომ არ განსაზღვროთ ზუსტად თქვენი ბიუჯეტი ან თქვენი აუდიტორია ან არ შეისწავლოთ ბაზარი. პირიქით. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი ისე ზუსტად განსაზღვროთ, რომ შექმნათ განუსაზღვრელი ღირებულება. ამაში კი გვეხმარება პირამიდის დარჩენილი ორი კუთხე, ორი დრო, როგორიც არის have ინგლისურში და იქნებოდეს იქნება მეგრელში. ქართულ ენაში ამ დროს აქვს შესანიშნავი შესატყვისი და ეწოდება ყოფადუსრული. შესაბამისად, ამ ვიდეოს ნახვის მერე თუ კი ვინმე გითხავთ თუ რომელია თქვენი საყვარელი დრო, შეგიძლიათ თავისუფლად უპასუხოთ. ყოფადუსრული. იქნებოდეს იქნება. დაუბრუნდეთ ჩვენს მთავარ შეკითხვას. რა არის მარკეტინგი? უფრო კონკრეტულად კი, რა არის ციფრული მარკეტინგი? პირველი ალბათ რაც თავში მოგვდის არის ბატონი ფილიპი, რომელსაც ბევრი კოტლერის სახელით იცნობს და მისი ლეგენდარული 4P, რომელიც სხვადასხვა უკვე გაიზარდა და 7, არამედ 8P გახდა. პროდუქტი, ფასი, პრომოუშენი, ადგილი, ფიზიკური მდგომარეობა, ხალხი, პროცესი და პარტნიორები. როგორც ხედავთ, რეკლამა და პრომოუშენი მხოლოდ ერთი პია ვითა ოჯახიდან. ასე რომ, თუ დანარჩენ პიებს მნიშვნელობას არ ენიჭებთ, მაშინ ერთი პის ჭიქჭიქი მომხმარებელს ვერ მოიყვანს. ამიტომ მოდით ვისაუბროთ ციფრული მარკეტინგის ღირებულებებზე და უპასუხოთ შეკითხვას, როგორიც არის საიდან დავიწყოთ. თქვენ ხომ აქ იმისთვის ხართ, რომ ციფრული სამყაროს ნაწილი გახდეთ. ამისათვის გთავაზობთ მარტივ მეთოდს, რომელსაც ეწოდება მომხმარებლის მოგზაურობა. დავიწყოთ. იმისათვის, რომ ვინმე თქვენი პროდუქტი იყიდოს, საჭიროა, რომ პირველ რიგში მოგზაუროთ. ხალხობთ, არამედ აი, რადგან თანამედროვე მომხმარებლები სწორედ ასე ეძებენ. ამისათვის კი ძალიან მარტივი რამ არის საჭირო. რა თქმა უნდა, თქვენი ვებგვერდი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მერწყმით არ მინდა დაიწყებს თქვენს ძებნას ასე. ხურჯინების მაღაზია ჯი. არამედ მოგძებნიან ხურჯინი ან ხურჯინი და იქ თქვენ უნდა დახვდეთ თქვენი ხურჯინით ხელში. ამისათვის კი საჭიროა, რომ გარდა თქვენი ვებგვერდისა, ასევე გქონდეთ წარმოდგენილი თქვენი ბიზნესი Google-ში, რომელიც შესაძლებელია აი ამ მულის მეშვეობით. My business-ის ხელსაწყოს გამოყენება. გაითვალისწინეთ, რომ Google-ის გარდა მომხმარებლები ძალიან ხშირად ეძებენ Facebook-ში. აქედან გამომდინარე, Facebook გვერდის ქონა არის აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, არის ერთი ძალიან საინტერესო პლატფორმა, რომელსაც მომხმარებლები იყენებენ ახალი პროდუქტების აღმოსაჩენად. ეს პლატფორმა კი გახლავთ Instagram. ამიტომ, თუ სხვაგან არა, ამ სამ პლატფორმაზე აუცილებლად უნდა იყოთ წარმოდგენილი იმისათვის, რომ მომხმარებლებმა თქვენი მოძებნა შეძლოთ. ცნობადობის ზრდა არ ნიშნავს იმას, რომ თქვენი გაყიდვები დაიწყო. რატომ? იმიტომ, რომ ისინი კარგად არ გიცნობენ. შესაბამისად არ გენდობიან, ხოლო ინტერნეტ სამყაროში ნდობა ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ ამიტომ, თქვენ მათთან საუბარი უნდა დაიწყოთ. შექმნით კარგი კონტენტი, იქნება ეს ფოტო, ვიდეო თუ ტექსტური მასალა. გამოიყენეთ ყველა შესაძლო პლატფორმა იმისათვის, რომ მომხმარებელთან კომუნიკაცია დაიწყოთ.
იქნება ეს საკუთარი გვერდი, YouTube არხი თუ სხვადასხვა ბლოგები. მიეცით მომხმარებელს საშუალება, რომ გამოგეხმაუროთ და შეკითხვები დაისვათ. თუმცა ეცადეთ, რომ არ იყოთ მომაბეზრებელი, რათა თქვენი ლაიქები ან ლაიქება დააგიქცეთ. ამ ნაბიჯზე გადასვლა უკვე მოცალოცი სიახლეა, რადგან ეს ნიშნავს, რომ შეგვინიშნეს, თუმცა სულაც არ ნიშნავს იმას, რომ მუდამ მემახსოვრებით. ამიტომ დაიტოვეთ მათი საკონტაქტო ინფორმაცია. ნუ დავკარგავთ ერთმანეთს. თუ აქამდე არ იცნობდით ან არ იყენებდით, Google-ს აქვს შესანიშნავი ფუნქცია, რომელსაც ეწოდება Drive. ის საშუალებას გაძლევთ შეინახოთ ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია და არ ადაროთ ის ხელით. შესაბამისად, აქ ინახება ყველაფერი, რასაც თქვენ Google-ის მეშვეობით აკეთებთ. იქნება ეს კითხვარები, ფორმები თუ საკუთარი ვებგვერდიც კი, რომელიც Google საიტის მეშვეობით შეგიძლიათ ყოველგვარი პროგრამირების სოლის გარეშე ძალიან მარტივად და რაც თავარია უფასოდ შეგეძლოთ. მოდი ჩვენ უშუალოდ ყურადღება გავამახვილოთ Google Forms-ზე, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ ჩაატაროთ გამოკითხვები და გაიგოთ მომხმარებლის სურვილები. გახსოვთ თოვლის ბაბუაზე რომ შევთანხმდით. ასე რომ აქციეთ ისინი თქვენს გამომწერებად და შემდეგ შეძლებთ მიეწოდოთ ნებისმიერი ტიპის სიახლე. ისინი ხომ უბრალოდ გიშდებიან სიახლეებზე. რა თქმა უნდა ეს ისე არ არის. მაგრამ ეს მუშაობს და ჩვენც ვიმუშავებთ. როგორ ფიქრობთ? თქვენი გამომწერებიდან რეალურად რამდენი იქცევა თქვენს მომხმარებლად? დროა ის ყურადღება, რომელიც მივიბხარით, ფულად ვაქციოთ. ეს რა თქმა უნდა მარტივი არ არის და შესაძლოა საჭიროებდეს დამატებით ინვესტიციას თქვენი მხრიდან. ამიტომ გირჩევთ გამოიყენოთ კარგად ნაცადი ხერხები, როგორც არის ფასეკლების კუპონი, ვაუჩერი, მოსაწვევი თუ ეგრეთ წოდებული ფრიმიუმ ტიპის შეთავაზება, რომელიც მაგალითად აი თქვენ ხომ გაქვთ უკვე მეილი ხურჯინების მაღაზია gmail.com. ეს რა თქმა უნდა უფასოა, მაგრამ თუ გსურთ რომ უფრო სოლიდურად გამოიყურებოდეთ და თქვენი სავიზიტო ბარათზე ეწეროს info ხურჯინიჯი, მაშინ უკვე ფული უნდა გადაიხადოთ. ჩვენი მოგზაურობის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი სწორედ ეს არის, რადგან აქამდე თუ ჩვენ გვისმენდნენ, ახლა ჩვენ უნდა მოვსმინოთ. ინტერნეტმა პირველ რიგში მარკეტინგში სწორედ ეს შეცვალა და კომპანიები მონოლოგის რეჟიმიდან მომხმარებელთან დიალოგის რეჟიმში გადაერთნენ. გაიგეთ რა მოსწონთ, რა არ მოსწონთ, რის შეცვლას ან გაუმჯობესებას ისურვებდნენ. გამოიწვიეთ მათში ემოციები. ეს მომხმარებელთან დაახლოების საუკეთესო გზაა. თუნდაც იყოს ის უარყოფითი. გახსოვდეთ, რომ ემოციების მართვა არავის შეუძლია. ერთადერთი, რაც ჩვენ შეგვიძლია რომ მართოთ, ეს არის მათი გამოხატვის ფორმები და ხშირად არ მხოლოდ საკუთარი ემოციების. მიეცით მომხმარებელს იმაზე მეტი, ვიდრე ის თქვენგან მოელის. თუნდაც ეს იყოს ფურცელზე დაწერილი მადლობა, რომელსაც სპეციალურად მას ვგზავნით. მომხმარებელთან ურთიერთობით იღებთ ფასდაუდებელ უკავშირს, შეფასებას, რომელიც ეხმარებათ იმაში, რომ განვითარდეთ. ამ ეტაპამდე შესაძლოა მოგების გარეშე მისულიყავით. თუმცა თქვენ უკვე გყავთ მომხმარებელი, რომელმაც ისარგებლა თქვენი პროდუქტით, უფასოდ ან ძალიან იებად. შესაბამისად, დროა რომ ციფრების გაზრდაზე ისროთ. გახსოვთ, თქვენი გაყიდვების 80% სწორედ დაბრუნებულ, ეგრეთ წოდებულ ერთგულ მომხმარებელზე მოდის. ამასთანავე გაცილებით მარტივია მიყიდოთ მათ, ვინც უკვე 5 ნაბიჯია მოყვებათ, ვიდრე დავუწყოთ ზედნა ახალ მომხმარებელს. სხვა სიტყვებით რომ თქვათ, აკეთეთ რეტარგეტინგი. რეკლამის ჯადოქრობა ხომ სწორედ ეს არის. გილოცავთ. ახლა თქვენ უკვე გყავთ ერთგული მომხმარებლები, რომლებიც თქვენი ბრენდის იმიჯს იცავენ. შესაბამისად უყვებიან სხვას თქვენი პროდუქტის შესახებ და იკეთებენ ეგრეთ წოდებულ უფასო რეკლამას. ამის მიღწევა ხელოვნურადაც არის შესაძლებელი. შესთავაზეთ მათ რამე ისეთი, რაც მათთვისაც საინტერესო იქნება, რომ ამ ყველაფრისგან მათაც სარგებელი მიიღონ. პირობითად დაერიცხოთ ქულები ან მიიღონ ბონუსები თითოეული ახალი მომხმარებლის სანაცვლოდ, რომელსაც თქვენთვის მოიყვანა. ეგ არის და ეგ. ჩვენი მოგზაურობა აქ სრულდება. დაიწყება თქვენი, რომელიც იქნება გაცილებით უფრო საინტერესო და თავგადასავლებით ახსოვზე. ასე რომ გჯეროდეთ თოვლის ბაბუების და საჩუქარიც